ყველანი გემბანზე მიტოვებული გემი ადამიანებთან ურთიერთობა უნდა შეწყვიტო. უბრალოდ მინდა მათზე მეტი ვიცოდე. არიელ, არ გინდა? საწყალო ბავშვი, შენი დახმარება შემიძლია. ამ სამყაროში ვერცხოვრებ, სანამ ადამიანად გადაიქცევი. ეს შესაძლებელია? მე ამისთვის დავებადე. ფიქრობ რაღაცით შეიცვალე. მაგრამ ვერ ხვდები რით. მას ფეხები აქვს. შეიდიოთო. ეს ადამიანია, შეკიქავთ ებზა. ეს მტრება დარგვაქცევს.